საღამო მშვიდობის უყურებთ კურიერს 6 საათზე თამთა გაზაშვილთან ერთად. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა შემაჯამებელი დასკვნა გამოაქვეყნა ანგარიშის მიხედვით საქართველოს შესამჩნევად კარგად იმუშავა გაზრდილი შიდა და გეოპოლიტიკური გაურკვევლობის მიუხედავად დასკვნის თანახმად საქართველოში იყო მაღალი ეკონომიკური ზრდა, ინფლაცია მიზნობრივ დონესთან ახლოს, სახელმწიფო ბალი კი დაბალანსებული. მაჩვენებლებიდან გამომდინარე სავალუტო ფონდის პროგნოზით წელს ეკონომიკური ზრდა 7.2%-ის ფარგლებში იქნება. გამოქვეყნებულ ანგარიშში კომენტარები გაკეთდა მთავრობის ეკონომიკურ გუნდში ბირიან გორგოძე განაგრძობს თემაზე საუბარს და მისგან მოვისმენთ დეტალებს. საუბარი არის სავალუტო ფონდის მეოთხე მუხლის კონსულტაციების მისიაზე, რომელმაც საქართველოში საქმიანობა დაასრულა და შესაბამისად მომზადდა მისი საქმიანობის შედეგად ანგარიში, რომელიც თავის მხრივ საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელი საბჭოს მიერ არის დამტკიცებული და ამ ანგარიშში არის საუბარი საქართველოში მაკროეკონომიკური და ფისკალური პოლიტიკის შედეგებზე და ასევე განხილული არის ქვეყანაში სხვადასხვა სტრუქტურული რეფორმები და ამ რეფორმების მნიშვნელობა. ეს ანგარიში არის მისაღები აღმასრულებელი ხელისუფლების ეკონომიკური გუნდისათვის, რადგან მათი შეფასებით სავალუტო ფონდის მიერ მომზადებული დოკუმენტი ადეკვატურად და რეალურად ასახავს ქვეყნის ეკონომიკის პოტენციალს და ამავე დროს ასევე ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლების შეფასებით საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მომზადებული ანგარიში კიდევ ერთხელ ადასტურებს ქვეყნის მაკროეკონომიკური პოლიტიკის და ზოგადად პარამეტრების სანდოობას. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ 2025 წლისთვის გაკეთებული პროგნოზით ეკონომიკური ზრდა 7.2%-ის ნიშნულზეა განსაზღვრული და საშუალებადიან პერიოდში სრულიად თანხვედრაშია საქართველოს მთავრობის ოფიციალურ პროგნოზებთან. ასევე აღნიშნულია ანგარიში, რომ ეკონომიკური ზრდის მაღალმა მაჩვენებელმა, მათ შორის 2021 წლიდან დაწყებული წლიურად საშუალო 9%-ზე მაღალი ეკონომიკური ზრდის გათვალისწინებით შესაძლებელი გახდა ერთსულ მოსახლეზე შემოსავლების ზრდა, უმუშევრობის და სიღარიბის შემცირება. გეოპოლიტიკური დაძაბულობის და მაღალი გაურკვევლობის ფონზე საქართველოს შთამბეჭდავი ეკონომიკური მდგრადობა აჩვენა, კერძოდ მაღალი იყო ეკონომიკური ზრდა, ინფლაცია მიზნობრივ დონესთან ახლოს ნარჩუნდებოდა, ხოლო სახელმწიფო ვალი დაბალანსებული იყო. შესაბამისად, საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზს ზრდის მიმართულებით გადახედა, კერძოდ 2025 წლისთვის საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოს ეკონომიკურ ზრდას ნაცვლად 6%-ზე 7.2%-ზე ელოდება, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს საქართველოს მაკროეკონომიკური პოლიტიკის სანდოობაზე საერთაშორისო სავალუტო ფონდის მხრიდან. უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში საქართველოს საშუალოდ 9.7%-ის ეკონომიკური ზრდა ჰქონდა, რის საფუძველზეც ქვეყანაში გაიზარდა საშუალო შემოსავალი, გაიზარდა სამუშაო ადგილების რაოდენობა, ხოლო სიღარიბის მაჩვენებელი ისტორიულ მინიმუმამდე შემცირდა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მომზადებულ ანგარიში ასევე ნათქვამია, რომ ინფლაცია და სახელმწიფო ვალი სტაბილურ ნიშნულზე დარჩება, იმ შემთხვევაში თუ კი მთავრობის გონივრული მონეტარული და ფისკალური პოლიტიკა არსებული ტემპით გაგრძელდება. მადლობა, ეს მირიან გორგოძე იყო. საერთაშორისო სავალუტო ფონდის დასკვნაში აღნიშნულია, რომ 2022 წლიდან საქართველოს ეკონომიკის ზრდა საშუალო 9%-ს აჭარბებს, მაჩვენებლები კი განპირობებულია პანდემიის შემდგომი ძლიერი აღდგენით და ინფორმაციული ტექნოლოგიების, ასევე სატრანსპორტო მომსახურების სექტორების მდგრადი გაფართოებით, რასაც მხარს უჭერს იმიგრაცია, ფინანსური შემოდინებები და უკრაინის ომთან დაკავშირებული სატრანზიტო ვაჭრობა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციებს შორის არის მოწოდება ეროვნულმა ბანკმა შეინარჩუნოს ფართოდ ნეიტრალური პოლიტიკური პოზიცია. საქართველოს ეკონომიკამ შესამჩნევად კარგად იმუშავა გაზრდილი შიდა და გეოპოლიტიკური გაურკვევლობის მიუხედავად. 2021 წლიდან წლიური ზრდა საშუალოდ 9%-ს აჭარბებს. ორწლიანი ჩამორჩენის შემდეგ ინფლაცია სამიზნე მაჩვენებელს დაუბრუნდა, ხოლო სახელმწიფო ვალი 2024 წელს მთლიანი შიდა პროდუქტის 36%-ამდეა შემცირებული. მომავალში პროგნოზით ზრდა 2025 წელს 7.2%-ამდე შემცირდება და საშუალოვადიან პერსპექტივაში პოტენციურ 5%
10%-ს მიაღწევს, რადგან შიდა მოთხოვნა შენელდება. მოსალოდნელია, რომ ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს დარჩება, ხოლო სახელმწიფო ვალი მიმდინარე დონესთან ახლოს დასტაბილურდება გონივრული მონეტარული და ფისკალური პოლიტიკის გაგრძელების შემთხვევაში. ამ ტენდენციებმა გაზარდა თითოეული მოქალაქის შემოსავალი და შეამცირა უმუშევრობა და სიღარიბე. ინფლაცია დაბალი დარჩა, ხოლო საჯარო ვალი დაბრუნდა პანდემიამდელ დონეზე. სავალუტო ფონდის შეფასება სოციალურ ქსელში გამოეხმაურა პარლამენტის თავმჯდომარე, როგორც ჩალო პაპუაშვილი წერს, შედეგები დასტურია იმის, რატომ უნდა მიყვაშენ ეროვნულ ინტერესებს და არა სხვის კარნახს. განცხადებაში ვკითხულობთ. ბრიუსელის ყველა მოთხოვნის შემსრულებელი მოლდოვის მწვავე ეკონომიკური სტაგნაცია და ბრიუსელის თავდასხმის ობიექტი საქართველოს ეკონომიკური სასწავლე ამას თვალსაჩინოდ გვაჩვენებს, მაგრამ ამ სიხარულზე მეტი ალბათ ის ბრაზია, როდესაც აცნობიერებ, რომ ორი ამდენის მიღწევას შევძლებდით, რომ არა გარედან საქართველოს დაზიანების მუდმივი მცდელობები, წერს ჩალო პაპუაშვილი სავალუტო ფონდის ანგარიშთან დაკავშირებით. მეგობარი აქტის მიღება 3 სენატორი ბლოკავს. ამის შესახებ ინფორმაციას ვაშინგტონში მომუშავე კორესპონდენტი ალექს რაუფოღლუ ავრცელებს. რა პერსპექტივა აქვს დოკუმენტს? თბილისში განსხვავებული მოლოდინებია, ოპოზიცია აცხადებს, რომ ვერავინ დაბლოკავს კანონპროექტს, რომელიც ახლა სტანდარტულ პროცედურებს გადის. ქართული ოცნება კი 3 სენატორის პოზიციას განიხილავს, როგორც ურთიერთობების გადატვირთვის პერსპექტივას. ცნობისთვის მეგობარი აქტის სანქციებსა და სავიზო შეზღუდვებს ითვალისწინებს. ვაშინგტონში მომუშავე ჟურნალისტი საკუთარ გვერდზე წერს, რომ ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ორპარტიული კანონპროექტი აქვე სვამს კითხვას, რატომ დაებლოკა პროექტი, მაშინ, როდესაც ის დაამტკიცა წარმომადგენელთა პალატამ და სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა. ლელა ჯავახიშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს და მისგან მოისმენთ პოლიტიკურ გამოხმაურებას. ინფორმაცია, რომ სენატორთა გარკვეული რაოდენობა კონგრესში დაწყებულ პროცესს ზედა პალატაში აფერხებს, მმართველი პარტიისთვის მიანიშნებს, რომ მეგობარი აქტის მიღებამ შესაძლოა დიდი ხნით გადაიწიოს. ქართული ოცნების თქმით, საბოლოოდ რა პერსპექტივა ექნება ჯო უილსონის ინიციატივას, ამას მოვლენების განვითარება აჩვენებს, თუმცა საუბრობენ იმაზეც, რომ ზოგადად ტრამპის ადმინისტრაციის მიდგომები რადიკალურად განსხვავდება ბაიდენის დროს მიღებული უსამართლო გადაწყვეტილებებისგან, რომლის ერთ-ერთი ნათელი მაგალითიც მათივე შეფასებით სწორედ დეზინფორმაციული და ლობისტური პროექტი მეგობარი აქტია. ხელისუფლების ოპონენტების სურვილი და მოლოდინი კი იყო, რომ პროცესები დაჩქარებულად წარიმართებოდა. ოპოზიციაში დღესაც აცხადებენ, რომ აქტის მიღებას არა კონკრეტული სენატორების პოზიცია, არამედ პროცედურები აჭიანურებს. ყოველდღე პოზიციებს იცვლის რეჟიმი, რომელიც ხან ტრამპისტია, ხან ტრამპისტი არ არის, უჩქარო. სენატი კი არ აჭიანურებს, პროცედურები აქვს თავისი, გეგმა აქვს, გრაფიკი აქვს და მარტო საქართველოს საკითხი არ არის, სხვა საკითხებთან ერთად არის ესეც ჩასმული და პროცედურულ საკითხებს ჩვეულებრივ. ბლოკავს 3 სენატორი. ვერავინ ვერაფერს ვერ დაბლოკავს, აგერ ნახავთ თქვენ. ეს არის ჩვეულებრივი დაფინანსებული საქართველოს წინააღმდეგ წარმოებული კამპანია. აი იმ გამჭვირვალობის კანონმა მაგალითად საქართველოს საზოგადოებას დაანახა, რომ ეს გულანთებული უილსონი არის ჩვეულებრივად ნაციონალური მოძრაობის საკმაოდ იაფფასიანი პროპაგანდისტი. ესე მუშაობს Deep State. იმედი მაქვს, რომ დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია დაუპირისპირდება სწორედ ასეთ მავნე პოლიტიკას, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმის გამო, რომ მიღწეული იქნას აქ ვიწრო პოლიტიკური მიზანი, სახელმწიფოთა შორის ურთიერთობების დაზიანებაზეც კი მიდია. ასე რომ ეს 3 სენატორი შეიძლება ვთქვათ, რომ არის გამოძახილი იმისა, რაც პერსპექტივაში შეიძლება საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, რასაც ჩვენი მთავრობა მუდმივად ხაზს უსვავს, სტრატეგიული თანამშრომლობის ახალი ეტაპი გაიხსნას. სამივე სენატორი, რომელზეც ჟურნალისტი წერს, რომ ისინი მეგობარი აქტის მიღებას ბლოკავენ, რესპუბლიკურ პარტიას წარმოადგენენ. შეგახსენებთ, რომ თავად მეგობარი აქტის ერთ-ერთი მთავარი ავტორი სწორედ ჯო უილსონია და ეს პროექტი კონგრესმა 6 მაისს უკვე მიიღო და ასევე შეგახსენებთ იმასაც, რომ ამერიკული ფარას დოკუმენტებით გუშინ ცნობილი გახდა, რომ ჯო უილსონი, რომელსაც ოპოზიცია ხშირად სტუმრობს, სწორედ მის ლობისტურ კომპანიასთან გააფორმა ახალი ხელშეკრულება ნაციონალურმა მოძრაობამ 6 თვის ვადით.
მადლობა, ეს ლელა ჯავახიშვილი იყო. და ბინარიანი სენატორები, ვინც მეგობარ აქტს ბლოკავენ, მარვეინ მალინი 2023 წლის შემდეგ ოკლაჰომადან სენატორის თანამდებობას იკავებს. ის რესპუბლიკური პარტიის წევრია, ტრამპთან მეგობრობა აკავშირებს. აქსიოსის მიხედვით მალინი არის სენატში ტრამპის პირდაპირი კონტაქტი. ხშირად ელაპარაკება მას და მოქმედებს როგორც საკვანძო შუამავალი პრეზიდენტს, თეთრ სახლს და რესპუბლიკელ კონგრესმენებს შორის. განსაკუთრებული როლი აქვს საკანონმდებლო პრიორიტეტების წარმართვაში. მეორე სენატორი არის ასევე რესპუბლიკელი მაიკ ლი, ის იუტას წარმოადგენს მესამე ვადით, არის კონსერვატიული ფრთის წარმომადგენელი, ხშირად თანამშრომლობს ისეთ სენატორებთან, როგორიცაა რედ პოლი და ტედ კრუზი, მაგალითად ხარჯების რეფორმებზე, სასამართლო დანიშვნასა და სამოქალაქო თავისუფლებებზე. მიუხედავად პარტიისადმი ერთგულებისა, ზოგჯერ ეწინააღმდეგება ლიდერების პოზიციას. მესამე, ვინც მეგობარ აქტს ეწინააღმდეგება, არის კენტუკის შტატიდან სენატორი რედ ჰოვარდ პოლი, რესპუბლიკელია და ლიბერტარიანული შეხედულებები აქვს. იანვრიდან არის სენატის შიდა უსაფრთხოების და სამთავრობო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე, გამოდის მთავრობის ხარჯების მკვეთრი შემცირების და ზოგიერთი ფედერალური უწყების გაუქმების ინიციატივითაც კი. ხშირად ეწინააღმდეგება საგარეო დახმარების გაფართოებას. მეგობარი აქტი მნიშვნელოვანი ორპარტიული კანონპროექტი შეფერხებულია სამი სენატორის, მარკვეინ მალინის, მაიკ ლის, რენ პოლის მიერ. ჩემი ერთადერთი შეკითხვაა რატომ? ეს მნიშვნელოვანი კანონპროექტი დაამტკიცა წარმომადგენელთა პალატამ და სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა. ვაშინგტონში მიმდინარე გამოძიება ესე პოლიტიკური დისკუსიის თემა. თბილისში შეფასებები არის განსხვავებული. ქართული ოცნების ლიდერები აცხადებენ, რომ დიპ სტეიტის გავლენებზე ახლა უკვე შტატების დაზვერვის ხელმძღვანელი საუბრობს და ადასტურებს, რომ ოპონენტებისთვის პროდუსის დაბრალება ბრძოლის გამოცდილი იარაღია. მართველი გუნდი შეფასებებს ისევ манипуляციას უწოდებს ოპოზიციას, სადაც აცხადებენ, რომ შტატებში ტერმინს დიპ სტეიტი განსხვავებული დატვირთვით იყენებენ. მე აქვე გეტყვით, რომ იუსტიციის დეპარტამენტი იძიებს ახლა საქმეს. დაზვერვის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ 2016 წელს შტატების არჩევნებში რუსული ჩარევის ბრალდებები გამოგონილი იყო და ტრამპის წინააღმდეგ დანაშაული დიპ სტეიტის დავალებით ჩაიდინეს. რაც არ უნდა გამოძიება მიდიოდეს ამერიკაში, ამას პირდაპირი გავლენა საქართველოზე არ აქვს. ამერიკაში ვიღაცამ რაღაცა თქოს, ხურს მოკრავენ და მერე ცდილობენ ქართულ რეალობას მოარგონ ეს ყველაფერი. რაშვაშია დიპ სტეიტი. თუ გინდა არსებობდეს და რაშვაშია, რაღაცა ქიმერებს და კუდიანებზე ნადირობას თავი დაანებოს უყველამ და ის ამ საქართველოს მიხედოს. ეს არის მარტივი ხელწერა, როდესაც არ გაქვს არავითარი სათქმელი, აუცილებელი არის რომ არსებობდეს მტრის ხატი და ამ მტრის ხატის საწინააღმდეგოდ მტრის ხატიდან გამომდინარე კონკრეტულ ადამიანებს უნდა დააბრალო, რომ არიან მტრები. ზუსტად იგივე ხდებოდა ბოლშევიკურ საბჭოთა კავშირში, როდესაც ხალხის მტრებად გამოაცხადებდნენ ადამიანებს და შემდეგ გადაასახლებდნენ ხოლმე ციმბირში თუ ხრედნენ თან ოჯახებიანად. ზუსტად იგივე ხდებოდა გებელსის შემთხვევაში ნაცისტურ გერმანიაში და ფაშისტურ იტალიაში, რომელიც არა ევროპამ და უარი ითქვა ნათქვამი. უარია ნათქვამი წესით და რიგით, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვხედავთ, რომ გებელსისეული და ბოლშევიკური რიტორიკა სამწუხაროდ კვლავ არსებობს და ამის მაგალითია დიპ სტეიტის მიერ პირდაპირ იარლიყების მიწევებები და ტყუილების დაბრალებები. თემაზე სოციალურ ქსელში დაწერა საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა მამუკა მდინარეძე ოპონენტების წინააღმდეგ პრორუსის ტერმინის გამოყენებას გებელსის პროპაგანდას ადარებს. გებელსისეული პროპაგანდის არსი დააბრალე რაც გინდა, მთავარია დააბრალებულის ბევრჯერ გამეორება აგენტურის მიერ. ამ სიბინძურეს დიპ სტეიტი აორგანიზებს. ამას არა მხოლოდ ჩვენ, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული უსაფრთხოების ხელმძღვანელი ამბობს. რუსულმა რუსულს. ამასობაში აგენტურის სამარკო ნიშნად სიტყვა რუსული იქცა. პატრონებმა მისი თქმა რომ აუკრძალონ, ფუნქციას კარგავენ. ევროკომისიის დათქმა 8 რეკომენდაცია და ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმების რისკები. ქართული ოცნების ლიდერები აცხადებენ, რომ პირობები, რომლის შესასრულებლად დრო 31 აგვისტომდე მისცეს, მხოლოდ ტექნიკური საბაბია საქართველოს ვიზო მიმოსვლა შეუჩერონ, მიზანი კი ხელისუფლების ცვლილება და ომში ჩართვის სურვილია. ქართული ოცნების პოზიციას არ იზიარებენ ოპონენტი პარტიები, სადაც აცხადებენ, რომ ომში ჩართვის სურვილი დასავლეთის მხრიდან არ არსებობს და რეკომენდაციები მხოლოდ ადამიანის უფლებების დაცვას ეხება. პროპაგანდასთან გვაქვს საქმე, როგორც კი გაუჭირდება ხელისუფლებას, მაშინვე აძალებენ ომს. რასთან არის კავშირში ვერ ხვდები? ამდენი ხანი არ ახსენებდნენ არც გლობალური გომიცალებს, არც ომის დაწყებას და რაღაცა ერთი კვირა დაიწყეს ლაპარაკი. არც ერთი ჭუავთყოფელმა არ შეიძლება ადამიანმა იფიქროს, რომ ამერიკა და ევროპა დაინტერესებულია საქართველოში მეორე ფრონტის გახსნით. ევრობიუროკრატიის იმ ნაწილს, რომელიც უხეშად ერეოდა საქართველოს საარჩევნო არჩევნებში, მათი მიზანი იყო არა არჩევნების დემოკრატიულობის და არჩევნების შედეგები, მათთვის მიზანი იყო მათთვის სასურველი შედეგი. როცა ეს მათთვის სასურველი შედეგი ვერ დადგა, მის მერე დაიწყო სწორედ ახალი შანტაჟის ტალღა. და ამ შანტაჟის, ასე ვთქვათ, გზაზე
ეფექტური ერთადერთი იარაღი, რომელიც ქართველისათვის რეალურად ხელშესახები რამ იყო ევროპასთან დაახლოების კუთხით, იყო ვიზა ლიბერალიზაცია, რომელიც ამ მთავრობამ მიიღო. თუ გახსოვთ, მაშინაც ამბობდნენ, რომ ეს ხალხისთვის არისო და არა მთავრობისთვისო. ნუ დღეს გზად არიან, რომ ხალხსაც წაართვან ის, რაც ერთი წლის წინ მათივე ძახილით ხალხისთვის იყო. აი ეს არის შანტაჟის კლასიკური მეთოდი და ამის მიზანი არც დემოკრატია არის, არც რაიმე სხვა აღმატებული რამ, არც საქართველოს ევროპასთან დაახლოების გზა. ეს ყველაფერი არის ერთ მარტივ რამესთან დაკავშირებული, როგორ მოიყვანონ უკან აგენტურა ხელისუფლებაში, რაც არც ამ შანტაჟით არ გამოუვათ. ვიზომი მოსვლის საკითხი საქართველოს პოლიტიკური ზეწოლის ინსტრუმენტად გამოიყენება პარლამენტის თავმჯდომარის შეფასებით ჩალო პაპუაშვილმა ამ თემაზე. საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერით ისაუბრა, მისი თქმით, თვითნებობაა მიღებული კანონების და ვიზა ლიბერალიზაციის ერთმანეთთან დაკავშირება. თუ მივადევნებთ ქრონოლოგიას, ასე ვთქვათ, რასთან გვაქვს საქმე. ეს ქრონოლოგია არ იწყება დღეს, ეს ქრონოლოგია დაიწყო შარშან. როდესაც ჩვენ ვნახეთ გარეჩარევა საქართველოს არჩევნებში და ვნახეთ მათ შორის ევროკავშირის სხვადასხვა ინსტიტუციის მხრიდან პირდაპირ უხეში ჩარევა საქართველოს არჩევნებში, მათ შორის ევროკავშირის ელჩის მხრიდან. და ის და ისინი, რომლებიც ის ჩარიეს ამ არჩევნებში დამარცხდნენ და გავხედავთ მას შემდეგ ჩვენ ხედავთ გარკვეულწილად ვენდეტას ქართული ხალხის წინააღმდეგ. ამის შემდეგ ჩვენ ხედავთ მცდელობას, რომ ვინაიდან ვერ შეცვალეს ხელისუფლება შარშან 26 ოქტომბერს ზოგიერთმა ძალებმა, მცდელობა, რომ არადემოკრატიული გზით ძალით მოხდეს ხელისუფლების შეცვლა. როდესაც გეუბნებიან, რომ საქართველოს მოქალაქეები ოფიციალური რეისით გამოუშვი რუსეთის წინააღმდეგ საბრძოლველად. და არც ერთ სხვა ქვეყანას ეს არ მოუწოდეს. არის თუ არა ეს ესკალაციაში შეყვანა რუსეთთან? არის. როდესაც გეუბნებიან, რომ დააწესეს სანქციები რუსეთის წინააღმდეგ, არის თუ არა ესკალაციაში შეყვანა? არის. როდესაც გეუბნებიან, ჩაკეტეს საზღვარი, აქ მყოფი რუსი მოქალაქეები გაყარე რუსეთში უკან, აი ეს ყველაფერი იყო ესკალაციისკენ ბიძგება საქართველოს ბიძგება ესკალაციაში, რომლის ბოლოს რა თქმა უნდა არის ომი. რა თქმა უნდა ეს მცდელობები იყო და რა თქმა უნდა ეს მცდელობები არსად არ წასულა. მანამ სადამ მთავარი საკითხი არ გადაწყვეტილა ევროპის შუაგულში ომის დამთავრებასთან დაკავშირებით. ევროკომისიის დათქმული ვადა აგვისტოს ბოლოს იწურება, თუმცა ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები საქართველოს საკითხზე 20 ოქტომბერს იმსჯელებენ, სანამ ბრიუსელში ვიზა ლიბერალიზაციის თემაზე განხილვა გაემართება, იქამდე ქვეყანა თბილისსა და რეგიონებში მერებს და საკრებულოს წევრებს აირჩევს. 4 ოქტომბერი ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს შორის განხეთქილების მთავარ თემად რჩება. ბარიერ გადალახულ პარტიებს შორის ორი კენჭისყრაში ერთვება, ორი კი ბოიკოტს აცხადებს და არჩევნებში მონაწილეობას ღალატად განიხილავს. ამასობაში შესაძლოა გაიზარდოს იმ პარტიების ჩამონათვალი, ვისი ნომერიც მოსახლეობას ბიულეტენზე დახვდება. კესო ქაფიანიძე განაგრძობს თემაზე საუბარს, კესო რა კონფიგურაცია ყალიბდება ოპოზიციაში არჩევნებამდე დაახლოებით 2 თვით ადრე. თვითმმართველობის არჩევნებამდე პოლიტიკურ ველზე კიდევ ერთი აქტორი გამოჩნდა, ანა დოლიძე საუბრობს თვითმმართველობის არჩევნებზე, თუმცა ხვალ გახდება საზოგადოებისთვის ცნობილი ის ოპოზიციის რომელ ბანაკს შეუერთდება მათ, ვინც თვითმმართველობის არჩევნების გამოყენებას აპირებს საკუთარი ბრძოლის ინსტრუმენტად, თუ მათ, ვინც ამ არჩევნებს ბოიკოტს უცხადებს. ანა დოლიძემ ჟურნალისტების შეკითხვებს არ უპასუხა, თუმცა როგორც მან საკუთარი Facebook Live-ის მეშვეობით განაცხადა, ის ხვალ ისაუბრებს ამის შესახებ, რაც თანამდებობით ვიცით, ეს არის გახარიასი და ხაზარაძე ჯაფარძის პარტიის პოზიციები. 9:25 აპირებს 4 ოქტომბრის არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, ისინი საერთო კანდიდატზეც მსჯელობენ ამ ეტაპზე, ხოლო რაც ასევე ვიცით არის 4-5-ის კოალიცია ცვლილებებისთვის და ნაციონალური მოძრაობის პოზიცია, ისინი ემიჯნებიან და ბოიკოტს უცხადებენ თვითმმართველობის არჩევნებს და ანონსებენ ქუჩის პროტესტს, ხოლო მათ, ვინც მათგან განსხვავებული სამოქმედო სტრატეგიით და გეგმით მოქმედებს, მწვავედ აკრიტიკებენ. სამწუხარო არა, ამასამლობაში ვართ და თითოეული არჩევნები უნდა იყოს შანსი იმის, რომ ერთის მხრივ რაღაცა უკეთესობისკენ შეიცვალოს ქვეყანაში და მეორეს მხრივ რაღაცას რადიკალიზაცია დავასრულოთ, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ქვეყანაში, სადაც 3,5 მილიონი ადამიანი ცხოვრობს, ეს ბულინგის და ზღისენა. ყველა ადამიანი, რომელიც ოპოზიციურ ბრძოლას წინააღმდეგობას ეთიშებენ, არის მათვისვე წამგებიანი ამ შემთხვევაში, რომ თუ ეს ხალხი საპროტესტო ელექტორატის აბსოლუტურ უმრავლესობის ნებას არ დაყვება, მათვისვე იქნება ცუდი.
ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ არ აქვს მნიშვნელობა რა კონფიგურაციით წარსდგება ოპოზიცია 4 ოქტომბრის არჩევნებში, რადგან როგორც ქართულ ოცნებაში ამბობენ, ისინი დარწმუნებულები არიან საკუთარ დამაჯერებელ გამარჯვებაში, როგორც უმრავლესობაში ამბობენ, ქართულ ოპოზიციას ყავს ერთი მმართველი და ისინი გარე ძალების მხრიდან იმართებიან და მათ შორის არსებული დაპირისპირება მოჩვენებითია. საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის იცოდა წარსულშიც, იცოდა 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებშიც და იცის რომ თვითმმართველობის არჩევნებშიც რეალურად აქ ციფრებს, ნომრებს და მათ პარტიულ სიმბოლიკას და ფერებს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ნაცი ყოველთვის იყო და ყოველთვის იქნება ნაცი და ყოველთვის იბრძოლებს საქართველოს წინააღმდეგ. თუ ასეთი იქნება დავალება გარედან და სამწუხაროდ ხედავთ რომ ზუსტად ქართული ხალხის და ინტერესების საწინააღმდეგო დავალებებს იღებენ ეს ადამიანები. დეკლარირებულად ვიცით რომ ბატონი გახარიას და ბატონი ხაზარაძის პარტიები ამ არჩევნებში მონაწილეობას მიიღებენ, ესეთი ინსტრუქცია მიიღეს და რა თქმა უნდა შეასრულონ, თორე შევახსენებ საზოგადოებას რომ თვეების წინ ისინი აბსოლუტურად საპირისპიროს ამტკიცებდნენ. ორი რადიკალური პარტია ჯამური კოლექტიური ნაციონალური მოძრაობიდან ბოიკოტის რეჟიმში რჩება, ვინაიდან ასეთი ინსტრუქცია აქვს მიღებული, რა თქმა უნდა შიდა დაპირისპირებები არის ამ ოთხ პარტიას შორის მიუხედავად იმისა რომ ისინი აბსოლუტურად ერთი და იგივე ვერტიკალიდან იმართებიან, იქიდან გამომდინარე რომ ყველას სურს ამ ოთხივე პარტიას სურს რომ იყოს ფავორიტი იმ გლობალური ომის პარტიის აგენტურისთვის ევრობიუროკრატებზე მოხს საუბარი ამ შემთხვევაში და ზოგადად დიპსტეიტისთვის, ვინაიდან ეხლა რა თქმა უნდა ფავორიტს აქვს უფრო მეტი დაფინანსება, ფავორიტი სარგებლობს უფრო მეტი პრივილეგიები და ასე შემდეგ. შესაბამისად ის დაპირისპირება რაც არის, ერთის მხრივ ხელოვნურად დადგმული სპექტაკლია, ხოლო მეორეს მხრივ რა თქმა უნდა შიდა კონკურენცია არსებობს როგორც ამ ოთხ პარტიას შორის, ისე უშუალოდ ამ პარტიის წევრებს შორის. თვითმმართველობის არჩევნებამდე 3 თვეზე ნაკლები რჩება ის, რაც დანამდვილებით ვიცით არის, რომ ქართულ ოცნებას კონკურენციას 4 ოქტომბრის არჩევნებში გაუწევს პარლამენტს მიღმა დარჩენილი გირჩი, გახარიას და ხაზარაძე ჯაფარიძის პარტიები კიდევ შეემატება თუ არა ბიულეტენზე საარჩევნო სიას. პოლიტიკური პარტიები ჯერჯერობით არ არის ცნობილი, თუმცა რაც დანამდვილებით ვიცით არის ის, რომ 4 ოქტომბერს 64 მუნიციპალიტეტში ამომრჩეველი ერთდროულად აირჩევს მერებს და საკრებულოს წევრებს. მადლობა. კესო ქაფიანიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თავდაცვის ყოფილი მინისტრი აცხადებს, რომ საოკუპაციო ხაზთან საგუშაგოს ჩადგმის შესახებ მედიით შეიტყო. ეს განცხადება ლევან იზორიამ მას შემდეგ გააკეთა, რაც გენერალურ პროკურატურას ჩვენება მისცა. ყოფილი ჩინოსანი გამოძიების კითხვებს 3 საათზე მეტ ხანს პასუხობდა. გამოძიება საქართველოს წინააღმდეგ საბოტაჟის და მტრულ საქმიანობაში დახმარების მუხლებით მიმდინარეობს. ჩორჩანის ეპიზოდი კი ამ საქმის ნაწილია. ლიკა ალელიშვილი გვერდდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. ლიკა, რა ჩვენება მისცა თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა პროკურატურას? დიახთან, თავდაცვის ყოფილი მინისტრის განცხადებით ეგრეთ წოდებულ ჩორჩანას ეპიზოდთან დაკავშირებით სრული პასუხისმგებლობა ეკისრება შინაგან საქმეთა მაშინდელ მინისტრს გიორგი გახარიას, რადგან ლევან იზორიას ინფორმაციით გიორგი გახარიამ არ შეატყობინა თავის გადაწყვეტილების შესახებ არც უშიშროების საბჭოს ინფორმირებული არ იყო მისი თქმით არც პრემიერ-მინისტრი და რაც შეეხება თავად ინფორმირებულობას, ლევან იზორია ამბობს, რომ თავად ინფორმაცია შეიტყო მხოლოდ მედიის საშუალებით მას შემდეგ, რაც ჩორჩანაში საგუშაგო უკვე განთავსდა. პარალელურად ლევან იზორიამ თქვა ისიც, რომ გიორგი გახარიას გადაწყვეტილებას მოყვა მძიმე შედეგი. ძირითადი კითხვა მდგომარეობდა იმასთან დაკავშირებით, ვიყავი თუ არა ინფორმირებული ეგრეთ წოდებულ ჩორჩანას ეპიზოდთან დაკავშირებით. ჩემი პასუხი იყო, რომ ამაზე მე ინფორმაცია არ გამაჩნდა. არც არაოფიციალური პირადი კომუნიკაციის ფარგლებში და მით უფრო არც ფორმალური ფორმატების ფარგლებში იქნებოდა ეს მთავრობის ხდომა თუ განსაკუთრებით უსაფრთხოების საბჭოს ფარგლებში ასეთი განხილვა არ ყოფილა. 2019 წელს, კერძოდ კი აპრილის თვეში შეიქმნა აღნიშნული ორგანო, ანუ უსაფრთხოების საბჭო, ამ თემაზე, რომელიც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც უკავშირდებოდა ქვეყნის უსაფრთხოებას, მით უფრო პრემიერ-მინისტრი უნდა ყოფილიყო ინფორმირებული, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია პირველ რიგში, მათ შორის უსაფრთხოების სამსახური არ ჩატარებულა სხდომა.
თავდაცვის ყოფილი მინისტრი გენერალურ პროკურატურაში დაახლოებით 3 საათზე მეტი ხნის განმავლობაში პასუხობდა გამომძიებლების შეკითხვებს და მხოლოდ ამის შემდეგ დატოვა მან გენერალური პროკურატურა და გააკეთა კომენტარი მედიასთან. ამავე საქმის ფარგლებში გუშინ პროკურატურაში გამოკითხვაზე დაბარებული იყო ასევე თავდაცვის ძალების ყოფილი მეთაური გენერალ-ლეიტენანტმა ვლადიმერ ჩაჩიბაიამაც უპასუხა გამოძიების შეკითხვებს და ვლადიმერ ჩაჩიბაიამაც თქვა, რომ ინფორმაცია გიორგი გახარიას გადაწყვეტილების შესახებ მასაც არ ჰქონდა. ლიკა ალელიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩორჩანის ეპიზოდის ისევე როგორც 20 ივნისის გამოძიებას პოლიტიკურ დევნას უწოდებს გიორგი გახარიას გუნდი პარტიაში საქართველოსთვის აცხადებენ, რომ პროცესები მათი ლიდერის წინააღმდეგ პოლიტიკურ მიზნებს ემსახურება. ქვეყნის ტერიტორიის დაკარგვაზე საუბრობს ქართული ოცნება, როგორც საპარლამენტო უმრავლესობაში აცხადებენ, საგამოძიებო კომისიის მუშაობის დროს გამოიკვეთა, რომ მოსახლეობას ტყეზე წუდომა საგუშაგოს ჩადგმის შემდეგ შეეზღუდა. ჩორჩანაც ეს არის გახარიას მიმართ პირადი პოლიტიკურად დევნის ცდელობა, მაგრამ ეს ცდელობა ჩორჩანას кейსში როგორც დამთავრდა და განდევნილი ვინც იქნა ამ кейსიდან ყველამ კარგად დაინახა. ჩორჩანას кейსი არის кейსი საქართველოს ისტორიაში, როცა ქართულმა მხარემ შეძლო მშვიდობიანად დაეწყო საკუთარი ტერიტორია. საგამოძიებო კომისია 4 აგვისტოს მიიღებს საბოლოო დასკვნას, რომელსაც დასამტკიცებლად გაუგზავნის პარლამენტს. ჩემი პირადი დამოკიდებულება შემიძლია გითხრათ და მე ნამდვილად მიმაჩნია, რომ გახარია არის პასუხისმგებელი თავის ქმედებებზე, რომელმაც გამოიწვია 1,000,000 კვადრატული მეტრის ტერიტორიაზე საქართველოს ხელისუფლების კონტროლის დაკარგვა. დროებით, მაგრამ დაკარგვა. ეხლა რა ხარისხის პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს, ამას შესაბამისი ორგანოები გააკვირვებენ. რა თქმა უნდა, საქართველოს პროკურატურამ აბსოლუტურად დეტალურად უნდა შეისწავლოს ეს. ამიტომ იზორიას გამოძახებაც არის სწორი გამოძიებაში, იმიტომ რომ ყველა ადამიანი, ვინც რამე ინფორმაციას ფლობს, უნდა იყოს გამოქვეყნებული, უნდა იყოს გამოკითხული. 20 ივნისის საქმის ფარგლებში საგამოძიებო მოქმედებები დღესაც ჩატარდა რუსთაველის გამზირზე ექსპერიმენტში სულ 3 მოწმე ჩაერთო, ისინი აქციის დაშლის დროს დაზარალებულები არიან. პროკურატურამ დღეს კიდევ ერთხელ განმარტა, რომ საგამოძიებო მოქმედებების საფუძველი სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება და ხელისუფლებისათვის მიცემული რეკომენდაციებია. გამოძიების დეტალების შესახებ საქმის პროკურორმა მარიამ ბერძენიშვილმა ჟურნალისტებთან ისაუბრა. მოცემულ საქმეზე თბილისის პროკურატურის საგამოძიებო სამმართველოში მიმდინარეობს გამოძიება 2019 წლის 20-21 ივნისს საზოგადოებრივი წესრიგის დაცვასა და აღდგენაში შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან უფლებამოსილების ძალადობით და იარაღით გადამეტების ფაქტზე. აღნიშნულ საქმეზე ჩატარებულია არაერთი საგამოძიებო და საპროეცო მოქმედება და საზოგადოებისთვის ფართოდ ცნობილი არის, რომ მიღებული იქნა ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ აღნიშნულ საქმეზე გადაწყვეტილება, სადაც დადგენილი არის დარღვევა მესამე მუხლის პროცედურულ ნაწილში და ამავე გადაწყვეტილებით სახელმწიფოს დაევალა გარკვეული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება მათ შორის დაზარალებულების მონაწილეობით. ამ კონკრეტული საქმის შემთხვევაში პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია წარმოადგენს შემთხვევის ადგილს და დაზარალებულები, რა თქმა უნდა, მათ გამოკითხვისას მიუთითეს თუ როგორ მიიღეს დაზიანებები უშუალოდ იმ ღამით, თუმცა მათი გამოკითხვის ოქმის, ასე ვთქვათ, შემოწმება დეტალების გადახედვა ხდება უკვე საგამოძიებო ექსპერიმენტის ფარგლებში, რაც გულისხმობს იმას, რომ დაზარალებულების მიერ დეტალურად იქნება მითითებული, თუ სად იდგნენ, როდესაც ისინი დაზიანდნენ, საიდან მათი ხედვისგან გამომდინარე, საიდან მოხდა გასროლა და საიდან ესროლეს მათ. შესაბამისად, ეს ყოველივე არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოძიებისათვის, რათა მეტი დეტალი იქნეს აღდგენილი და შეძლებით დაგვარად ჩატარდეს სრულფასოვანი გამოძიება. მეორეს მხრივ ეს თავისთავად ემსახურება ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებას. შინაგან საქმეთა მინისტრი აკადემიას ეწვია გეკა გელაძე საბაზისო მომზადების პროგრამის კურსდამთავრებულებს შეხვდა, ამასთან გაეცნო ინფრასტრუქტურას. მინისტრი სიმულაციურ სწავლებას და კურსანტთა ფიზიკური მომზადების კურსსაც დაესწრო. უზბეკეთში ეკონომიკის მინისტრი მარიამ ქრევიშვილი ქვეყნის ტრანსპორტის მინისტრს შეხვდა. ოფიციალური ინფორმაციით საუბარი შეეხო ორი ქვეყნის ეკონომიკურ თანამშრომლობას, აღნიშნა, რომ უზბეკეთის მხარე დაინტერესებულია გაზარდოს ტვირთბრუნვა საქართველოს დერეფნის გავლით 1,9 მილიონ ტონამდე. ვიზიტის ფარგლებში ეკონომიკის მინისტრი ეწვია ტაშკენტის ტექნოპარკსაც, რომელიც 2019 წელს დაარსდა და ტექნიკურ, ელექტრონულ, სამშენებლო და საყოფაცხოვრებო პროდუქციას აწარმოებს. ტექნოპარკის ტერიტორიაზე 10-ზე მეტი საწარმო ფუნქციონირებს.
სტამბოლში უკრაინა-რუსეთის პირდაპირი მოლაპარაკებების მესამე რაუნდი გაიმართება. ოფიციალური კიევი მოლაპარაკებებზე ცეცხლის შეწყვეტის და ტყვეების დაბრუნების საკითხს დააყენებს. მოსკოვი კი ომის დასრულების პოტენციური შეთანხმების ვადების დასახელებაზე ამ დრომდე უარს ამბობს. მოლაპარაკება ისევ ჩირაგანის სასახლეში გაიმართება. მეორე დღე უკრაინაში მასობრივი პროტესტია კიევი, ლვოვი, დნიპრო, ოდესა ათასობით ადამიანი ქუჩაში აპროტესტებს უკრაინის პრეზიდენტის მიერ ხელმოწერილ კანონს, რომელიც ანტიკორუფციული ორგანოების დამოუკიდებლობას აუქმებს. ანტიკორუფციული ბიურო და სპეციალური ანტიკორუფციული პროკურატურა პრეზიდენტის მიერ დანიშნული გენერალური პროკურორის ზედამხედველობის ქვეშ მოექცა. დემონსტრანტები ვეტოს დადებას ითხოვენ აღნიშნულ კანონზე ისაუბრა უკრაინის პრეზიდენტმა, მან თქვა, რომ ახალი ზომები იმუშავებს. ზელენსკის განცხადებაში არ უხსენებია საპროტესტო გამოსვლები. წლებია ჩინოვნიკები, რომლებიც უკრაინიდან გაიქცნენ, მშვიდად ცხოვრობენ საზღვარგარეთ. ძალიან კარგ ქვეყნებში იურიდიული შედეგების გარეშე. ეს არ არის ნორმალური, არ არსებობს არანაირი რაციონალური განმარტება, რატომ არის სისხლის სამართლის საქმეების წარმოება, რომლებიც მილიარდებთანაა დაკავშირებული, წლების განმავლობაში ჰაერში ჩამოკიდებული. ნიშნულოვანია, რომ ყველაფერი რუსეთის გარეშე ხდებოდეს. ნიშნულოვანია, რომ გარდაუვალი იყოს სასჯელი და საზოგადოება ამას ნამდვილად უნდა ხედავდეს. უკრაინაში ანტიკორუფციული ინსტიტუტების დამოუკიდებლობის გაუქმების გამო შეშფოთებას გამოთქვამს ევროკავშირი. ევროკომისიის განცხადებაში აღნიშნულია, რომ ქვეყანას ფინანსური დახმარება დემოკრატიული მმართველობის სფეროებში პროგრესის მიღწევის პირობით მიეწოდება. შეშფოთება გამოთქვა გაფართოების საკითხებში ევროკომისარმაც მარტა კოსმა განცხადება X-ის ოფიციალურ გვერდზე გაავრცელა. შეშფოთებული ვარ რადაში დღევანდელი კენჭისყრით უკრაინის ეროვნული ანტიკორუფციული ბიუროს დამოუკიდებლობის დაცვის საკვანძო მექანიზმის გაუქმება არის სერიოზული ნაბიჯი უკან. ეროვნული ანტიკორუფციული ბიუროსა და სპეციალიზირებული ანტიკორუფციული პროკურატურის მსგავსი უწყებების დამოუკიდებლობა არცებითია უკრაინის ევროკავშირისკენ მიმავალი გზისთვის. კანონის უზენაესობა რჩება ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებების ცენტრში. თემაზე ვრცელი პოსტი გამოაქვეყნა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილი წერს, რომ უკრაინის პრეზიდენტის გადაწყვეტილებაზე უცხოელების რეაქცია კარგად აჩვენებს რეალობას. მისივე სიტყვებით, გარედან თავისმოხვეული ინსტიტუციური გადაწყვეტილებები ქვეყნის მართვაში ჩარევაა. პოსტი პარლამენტის თავმჯდომარემ სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. ეს ისტორია კარგად აჩვენებს, რომ მსგავსი გარედან თავსმოხვეული ინსტიტუციური გადაწყვეტები სინამდვილეში ქვეყნის მართვაში გარედან ხელის ფათურის კარიბჭეებია და ამ კარიბჭეებს ასე ადვილად რომ არავინ დაგახურინებს, ზუსტად ამას ვაკვირდებით საქართველოში ბოლო წლებია. და რა დამთხოვაა, რომ ნაბუს უფროსის მოადგილე, ანუ თვალი და ყური, მისი დაფუძნების მომენტიდან 2015 წლიდან სააკაშვილის აგენტურული ხელისუფლების უკრაინაში გაქცეული პროკურორი გიზო უგლავა იყო, რომელიც შარშან სექტემბერში უკრაინის ხელისუფლებამ შიდა ინფორმაციის გატანის გამო გაათავისუფლა. ფაქტობრივად აგენტი ამხილა. ეს არის ის, რაზეც დიდი ხანია ვსაუბრობთ. სააკაშვილის, ადეიშვილის, ლორთქიფანიძის, წოწორიას, ვაშაძის, დეკანოიძის და მთელი ამ მომთაბარე შაპიტოს უკრაინაში დესანტირება გარედან დაორგანიზებული სპეცოპერაცია იყო უკრაინისთვის. საქმეში გამოცდილი თვალყურის მდევნებლების მისაჩენად. ამიტომაც არის ეს ხალხი Deep State-ის მიერ ხელშეუხებლად გამოცხადებული. ამიტომ სვამენ ადეიშვილს ბუნდესტაგის საპატიო ლოჟაში და ამიტომ ხვდებიან მას ბრიუსელის ევროკომისრები. ამიტომ მისცეს ნონა წოწორიას ადეიშვილის მარჯვენა ხელს ახალ დავალებად მოლდოვის სასამართლოს რეფორმა. ამიტომ დააორგანიზებინეს გია ლორთქიფანიძეს უკრაინის სამხედრო დაზვერვის უფროსის მოადგილეს სააკაშვილის შემოპარება. ამიტომ დადგა სააკაშვილმა მართლაც პროფესიონალი მზვერავის სიმტკიცით წინასწარ გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა. ამიტომ გვიშრობენ სისხლს. უკვე 4 წელია, რომ სააკაშვილი რამენაირად ციხიდან დაიხსნან. არც ელჩების დემარშებს ერიდებიან და არც პოლონელი ექიმების წინდის სპეცოპერაციას. ასე მოქმედებს Deep State, შეგაქმნევინებს გამოგონილ სტრუქტურებს, საკუთარი აგენტურული NGO-ებით, განიშნინებს საკუთარვე აგენტებს და მერე იქედან გმართავს და თუ ამ მართვის საცეცების ჩაჭრას მოინდომებ, თავის სასარგებლო იდიოტებს იმასაც კი ათქმევინებს, რომ უკრაინელები საკუთარ სისხლს თურმე არა ქვეყნის სუვერენიტეტისთვის ღვრიან, არამედ იმისთვის, რომ Deep State-ის ნაკარნახევ კანონს თითი არ დაედოს. ჰუმანიტარული კატასტროფა ღაზაში ბოლო 1 დღის განმავლობაში კონფლიქტის ზონაში 15 ადამიანის შიმშილი დაიღუპა. France Press-ი წერს, რომ ჰუმანიტარული ორგანიზაციები ღაზაში მასობრივი შიმშილის შესახებ იუწყებიან. არსებული მონაცემებით კონფლიქტის 21 თვის განმავლობაში შიმშილით სულ მცირე 101 ადამიანი გარდაიცვალა, მათ შორის არის 80 ბავშვი, მათი უმრავლესობა ბოლო კვირების განმავლობაში დაიღუპა. კაიროს წარმომადგენელი აცხადებს, რომ მისიის თანამშრომლები, ასევე ექიმები და ჰუმანიტარული პერსონალი ღაზაში სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას შიმშილის და დაღლილობის
მიღების გამო გონებას კარგავენ. ისრაელის პრემიერ-მინისტრის მკვლელობის მცდელობის დაგეგმვისთვის ისრაელში ერთი მოქალაქე დააკავეს გამოძიების თანახმად 70 წლამდე ქალი აქტივისტი ნეთანიაჰუს აფეთქებას გეგმავდა. ის 2 კვირის წინ აიყვანეს და შემდეგ გაათავისუფლეს, გადასცეს შემაკავებელი ორდერი, რომლის მიხედვით არ უნდა მიუახლოვდეს პრემიერ-მინისტრს და სამთავრობო შენობებს. პოლიციის განცხადებით მოქალაქე დემონსტრაციების დროს პრემიერ-მინისტრის უსაფრთხოების შესახებ ინფორმაციის მოპოვებას ცდილობდა. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ევროპას სიტყვის თავისუფლებასთან დაკავშირებით აკრიტიკებს. საგარეო უწყება აცხადებს, რომ სოციალური მედიისა და სხვა ონლაინ პლატფორმების რეგულირება ცენზურას წარმოადგენს. ევროპაში ათასობით ადამიანს ასამართლებენ საკუთარი მთავრობების კრიტიკის დანაშაულისთვის. ეს ორველისეული გზავნილი შეერთებულ შტატებს ვერ მოატყუებს. ცენზურა თავისუფლება არ არის, ვკითხულობთ განცხადებაში. მედიის ცნობით, სახელმწიფო დეპარტამენტმა ეს პრეტენზია დაუკავშირა ციფრული სერვისების აქცია ევროკავშირის ტექნოლოგიებისა და სოციალური მედიის წესების წიგნს. როგორც სახელმწიფო დეპარტამენტი აღნიშნავს, ციფრული სერვისების აქტი მხოლოდ ევროპელ ლიდერებს იცავს და ისიც საკუთარი ხალხისგან. ეს არის კურიერი 6-ზე, რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. დედაქალაქში ურბანული წესრიგის დასაცავად მოტო ინსპექცია მოქმედდება. ამის შესახებ თბილისის მერმა მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომაზე განაცხადა. კახა კალაძის განმარტებით ახალი პროექტის ფარგლებში მოტო ინსპექცია დედაქალაქის იერსახის, გარემოს დანაგვიანების და აკუსტიკური ხმაურის კონტროლს, ასევე სამშენებლო და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებზე ოპერატიულ რეაგირებას განახორციელებს. ჩამოყალიბდა ახალი მიმართულება. მოტო ინსპექცია, რომელიც აღიჭურვა ევროპული სტანდარტის ტრიციკლებით, სპეცეკიპირებით და შესაბამისად თანამედროვე ტექნოლოგიებით, რომელიც საჭიროა აღნიშნული მიმართულებისთვის. მუნიციპალური ინსპექციის თანამშრომლებმა გაიარეს სპეციალური გადამზადება. სამსახურის მიერ შესყიდული იქნა 20 ერთეული ტრიციკლი. პროექტის მიზანია ისტორიულ და ტურისტულ ზონებში, ცენტრალურ მოედნებსა და გამზირებზე ეფექტურად მართოს ურბანული წესრიგი და გაატაროს შესაბამისი ღონისძიებები. მოტო ინსპექცია განახორციელებს დედაქალაქის იერსახის, გარემოს დანაგვიანებისა და აკუსტიკური ხმაურის კონტროლს, სამშენებლო და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევებზე ოპერატიულ რეაგირებას. სულხან თამაზაშვილმა პარტია ქართული ოცნების ბათუმის ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარე დათა კობალაძე წარადგინა. პარტიის ინფორმაციით, დათა კობალაძეს განათლება მიღებული აქვს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ის მონაწილეობდა საერთაშორისო გაცვლით პროგრამებში, გააჩნია ახალგაზრდულ ცენტრებში მუშაობის გამოცდილება. ჩემთვის ეს დიდი პასუხისმგებლობაა. არ დავიშუქებ შრომას და ენერგიას იმისათვის, რომ ახალგაზრდების პოლიტიკური პროცესში ჩართვა და მათ შორის პოლიტიკური ფორმირების პროცესში მონაწილეობის მიღების პროცესი გაიზარდოს და ჩემს ენერგიას მაქსიმალურად მოახმარ ახალგაზრდების კარგული განვითარების შესაძლებლობას. 2 აგვისტოდან აზიის ერთ-ერთი უმსხვილესი ავიაკომპანია ინდიგო თბილისის მიმართულებით კვირაში 3-ჯერ პირდაპირ რეისებს მუმბაიდან შეასრულებს. მუმბაი იქნება ინდოეთის მეორე ქალაქი, რომელიც დელის შემდეგ საქართველოსთან პირდაპირ საჰაერო გზით იქნება დაკავშირებული. ჯამურად ინდოეთსა და საქართველოს შორის პირდაპირ რეგულარული ფრენები კვირაში 10 სიხშირით შესრულდება. თბილისი მუმბაის მიმართულება კვირაში 3 სიხშირით შესრულდება რეისები, რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება ინდოეთის ტურისტული პოტენციალის ასათვისებლად ქართული ტურისტული ინდუსტრიისთვის. როგორც მოგეხსენებათ, ზოგადად ავია დაკავშირებადობა და პირდაპირი ფრენები ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა, როგორც ტურიზმის განვითარების, ასევე საქართველოს სატრანსპორტო პოლიტიკის განვითარების მიმართულებით. დელის შემდეგ ეს მეორე პირდაპირი საჰაერო კავშირია ინდოეთთან და როგორც მოგეხსენებათ, მუმბაი ინდოეთის უმსხვილესი ეკონომიკური და კულტურული ცენტრია. აღნიშნული მიმართულების ამოქმედება კი ცალსახად გააძლიერებს ტურისტულ, ბიზნეს და კულტურულ ურთიერთობებს ორ ქვეყანას შორის. აღნიშნული გადაწყვეტილება ასევე ნათლად ასახავს საქართველოს მიმართ ინდოეთის მზარდ ეკონომიკურ და ტურისტულ ინტერესს. მუმბაი გახლავთ აზიის ერთ-ერთი უმსხვილესი ქალაქი, ასევე დელის შემდეგ ყველაზე დიდი საავიაციო ჰაბი ინდოეთში, რაც იმის მანიშნებელია, რომ აღნიშნული მიმართულებით ფრენები ხელს შეუწყობს როგორც მგზავრების მოზიდვას საქართველოს მიმართულებით, ასევე ქართველი მგზავრების გადაადგილებას ინდოეთის და აზიის სხვადასხვა ქალაქების მიმართულებით. ფარიკაობა პლანეტისთვის ეს პროექტი საქართველოში მიმდინარე ფარიკაობის მსოფლიო ჩემპიონატის ფარგლებში გაახორციელდა. კრწანისის ტყეპარკში გადაშენების პირას მყოფი 30 კოლხური ხოხობი გაუშვეს.
ეს კიდე ერთი დასტურია, რომ სპორტს გარდა საშეჯიბრო საქმიანობისა, ბევრი სიკეთის კეთება შეუძლია, მათ შორის ბუნებრივი რესურსების დაცვის და ჩვენი ფლორის და ფაუნის საკეთილდღეოდ. ჩვენ სამინისტროს და ფედერაციას აქტიურად მიაჩნია სპორტის როლი გარემოს დაცვაში და პირიქით გარემოს დაცვაში ჩართვა სპორტსმენების უკეთესი მომავლისთვის და უკეთესი პლანეტისთვის. გაუჩვით კოლხური ხოხობი ბუნებაში და ძალიან სასიხარულოა, რომ მონაწილეობა მიიღო სპორტის ხელმძღვანელობამ და მოფარიკავეებმა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველთვის ახლოს ვიყოთ ბუნებასთან, დავიცვათ ის და პოპულარიზაცია გაუწიოთ მის გაჯანსაღებას. დღესაც როგორც ფარიკაობის საერთაშორისო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი, ამ იდეას უჭერ მხარს აქ მოსვლით. ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის ცენტრში აჭარული ცეკვის სამდღიანი მასტერკლასი იმართება, მონაწილეების რეგისტრაცია დასრულებული, ამას გარდა 25 ივლისის ჩათვლით ფოლკლორის ცენტრის საკონცერტო დარბაზში მაყურებლები შეძლებენ დაესწრონ ანსამბლ ხელგაშლილას პირველ მასტერკლასს. მასტერკლასი ჩატარდება 3 დღე ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის საკონცერტო დარბაზში და მოწვეული არის ანსამბლი ხელგაშლილი. ანსამბლი ხელგაშლილი არ არის დიდი ხნის ანსამბლი, ეს ერთწლიანი ანსამბლია და ქალთა ეთნოფოლკლორული ანსამბლი. სწორედ ის იყო ჩვენი მიზანი, რომ დაგვიარსებინა ქალთა ეთნოფოლკლორული ანსამბლი. ასე ცეკვავდნენ საუკუნეების, ასე ინახავდა ხალხი, როგორც ეს დიდებული ანსამბლი და ეს დიდებული ხალხი ინახავს ამას. ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი და ბატონი უშათვალიშვილი. აი, ამდენი ხანია წლების განმავლობაში. აი, ვიმეორებ ხალხში წაკითხულს, ხალხში დანახულს, მოტანილს ჩვენამდე. და რა თქმა უნდა ეს გაგრძელდება და ასე უნდა იცეკვოს ახალგაზრდობამ რომ განვითარდეს. ანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა გრძელდება, გაიმართა იურისტთა ფორუმი, სადაც 30-ზე მეტ კერძო და საჯარო ორგანიზაციას ვაკანსიები ჰქონდა წარდგენილი. შერჩეული კანდიდატები ახლა უკვე იურისტთა უმაღლეს სკოლაში გადიან პრაქტიკას. წარმატებულებს ერთწლიანი ხელშეკრულება გაუფორმდებათ. იმეფება ის 4 სასამართლო პროცესის ჩანაწერები, რომლებსაც მე პირადად დავესწარი და ჩემთვის ეს გახდათ კარგი შესაძლებლობა. მომავალი იურისტი უკვე ერთი თვეა არჩეულ პროფესიაში პრაქტიკას გადის. ლიზი გორგასლიძე იურისტთა უმაღლესი სკოლის სტაჟიორია. პრაქტიკულ გამოცდილებამდე ლიზი გორგასლიძემ რამდენიმე ეტაპი გაიარა. მეგობრისგან დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამის შესახებ შეიტყო. იურისტთა დასაქმების ფორუმს დაესწრო, სადაც 30-ზე მეტი საჯარო უწყებისა და კერძო ორგანიზაციის ვაკანსია იყო წარდგენილი. შეარჩია მისთვის სასურველი კომპანია შეავსო განაცხადი და პასუხიც მალევე მიიღო. დასაქმების მოლოდინი არ ქონდა, ამბობს, რომ პროექტში მონაწილეობის მსურველთა რაოდენობა და კონკურენცია მაღალი იყო. თითოეულმა იურისტმა და მომავალმა იურისტმა უნდა იცადონ, რომ განივითარონ საკუთარი თავები როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული კურსით. როგორც მომავალმა იურისტმა გადავწყვიტა, რომ მონაწილეობა მიმეღო. თანაც იქ იყო წარმოდგენილი არაერთი კერძო თუ საჯარო სექტორის წარმომადგენელი. არჩევანი თავიდანვე შევარჩერე იურისტთა უმაღლეს სკოლაზე. იურისტთა უმაღლეს სკოლაში ლიზი გორგასლიძე კიდევ რამდენიმე თვე იმუშავებს. მასთან ერთად სტაჟირებას იურიდიული ფაკულტეტის 7 სტუდენტი გადის. ახალგაზრდები კვალიფიკაციის ასამაღლებლად ხშირად ესწრებიან სასამართლოს ხდომებს და იმიტირებული სამოქალაქო დავების განხილვას. ვიხსენებათ, პირველად ჩატარდა საქართველოში იურისტთა დასაქმების ფორუმი. ფორუმს ძალიან კარგი უკავშირი ჰქონდა, დაინტერესდა ძალიან ბევრი თითქმის საქართველოში არსებული ყველა უნივერსიტეტის სტუდენტები. დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს მხარდაჭერით კვლავ გაგრძელდება აღნიშნული პროექტი. იურისტთა ფორუმის ორგანიზატორი დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოა. პროგრამაში ჩართული სტაჟიორები სახელმწიფოსგან 6 თვის განმავლობაში სტიპენდიის სახით 400 ლარს იღებენ. თუმცა მანამდე ანაზღაურებადი სტაჟირების მსურველი დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოში უნდა მივიდეს და განაცხადი შეავსოს. ასე კი 16 წლიდან განისაზღვრება. პრიორიტეტით ძირითადად ახალგაზრდების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, იძულებით გადაადგილებულები და ქალები სარგებლობენ.
დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტოს ძირითადი ფუნქცია მოვალეობები, რაც არის შრომის ბაზრის აქტიური პოლიტიკის განვითარება და მხარდაჭერა და შესაბამისად დასაქმების ხელშეწყობა. ჩვენი მთავარი მიზნის განხორციელებისთვის გვაქვს უამრავი სერვისი და პროგრამა, რომელსაც პერმანენტულად ვახორციელებთ. ერთ-ერთი, რაზეც ყურადღება მინდა გავამახვილო დღეს, ეს გახლავთ სტაჟირების პროგრამა, რომელიც ცხადია არის ანაზღაურებადი. 2025 წელს სულ 5 დასაქმების ფორუმი ჩატარდა. ანაზღაურებადი სტაჟირების პროექტში 152 ბენეფიციარი და 26 კომპანია ჩაერთო. წარმატებულებს კი მუშაობის ერთწლიანი ხელშეკრულება გაუფორმდებათ. გაიზარდა პოპულარობა ერთიორად, გამომდინარე იქიდან, რომ ბიუჯეტი გაიზარდა ამ პროგრამის. ყოველი მეოთხე სტაჟიორი აყვანილი მეწარმის მიერ აუცილებლად დარჩა საწარმოში. დასობით ადამიანისთვის შანსია იმისთვის, რომ თავის კარიერა აწყოს. არ დაგიმალავთ, ფიქრობთ, რომ კიდევ გავზარდოთ დაფინანსება ამ სტაჟირების პროგრამაში. ანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამა მთელი ქვეყნის მასშტაბით მოქმედებს. ერთიანი ეროვნული გამოცდების ძირითადი სესიები დასრულებულია, ნაშრომების გასწორების პროცესი დაიწყეს და ტრადიციულად პირველადი შედეგები აგვისტოს დასაწყისიდან გამოქვეყნდება. ოფიციალური მონაცემებით წელს გამოცდებზე აბიტურიენტების 94% გამოცხადდა. ბოლო ვინც ერთიან ეროვნულ გამოცდაზე გამოცხადდნენ მასწავლებლების მსურველები იყვნენ. დარეგისტრირებული 24300 აპლიკანტიდან ნაწილმა გამოცდა დღეს უცხო ენაში ჩააბარა. პროცესი მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდა. ვარ პროფესიით ინგლისური სპეციალისტი, ამჟამად ვაბარებთ სასერტიფიკატო გამოცდაზე გავდივარ. წერის ნაწილი მქონდა, ყველას უსურვებ წარმატებას და იმედია, რომ კარგი შედეგები იქნება. გამოცდა მქონდა ინგლისურ ენაში და სპიკინგის ნაწილი, ლაპარაკის ნაწილი მქონდა და საერთოდ არ იყო რთული, იმიტომ რომ ძალიან მარტივი კითხვები იყო, რაც ყოველდღიურ ცხოვრებას შეეხებოდა. ბოლო საგამოცდო დღეა. დღეს ენებზე აპარებენ საუბრის გამოცდას მასწავლებლები და მასწავლებლობის მსურველები. და ამის მთავრდება მთლიანად გამოცდები, რომელიც ეროვნული გამოცდებითაც, ასევე მასწავლებელთა სასერტიფიკატო გამოცდებით, სტუდენტთა საგრანტო გამოცდით და ასევე დღეს მთავრდება უკვე მასწავლებლთა მსურველების გამოცდით. პირველადი შედეგები სავარაუდოდ აგვისტოს პირველი რიცხვებიდანვე გამოქვეყნდება. ამის შემდეგ აბიტურიენტებს შესაძლებლობა ექნებათ გაასაჩივრონ როგორც მთლიანი ტესტის, ასევე მის ცალკეულ დავალებებში მიღებული შეფასება. შესაძლებელი იქნება საგანმანათლებლო პროგრამების შეცვლაც. შედეგების ნახვა შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ოფიციალურ ვებგვერდზეა ხელმისაწვდომი. შედეგების გამოცხადება სრულად დასრულდება აგვისტოს პირველ რიცხვებში. ნებისმიერ აპლიკანტს შესაძლებლობა ექნება გაასაჩივროს თავისი ნაშრომი. აბიტურიენტებისთვის მინდა აუცილებლად ხაზგასმის თქვა, შედეგების ნახვის შემდგომ მათ და რა თქმა უნდა აპელაციის პროცესის დასრულების შემდგომ მათ ექნებათ საშუალება და ეს ფანჯარა იცით თქვენ რომ მუდმივად ღიარი შეცვალონ თავიანთი არჩევანი, ჩამოაყალიბონ რომელი პროგრამები, რომელი უმაღლესებია მათთვის უკეთესი და დაალაგონ რეიტინგულად ეს სია. ნუ შეზღუდავენ თავიანთ არჩევანს. გამოცდების მიმდინარეობას აფასებს განათლების მინისტრი. გივი მიქანაძის განცხადებით, პროცესი 24-ვე საგამოცდო ცენტრში შეუფერხებლად წარიმართა. ერთობლივი ძალისხმევით და ერთობლივი საქმიანობით შესაძლებელი იყო ასეთი მაღალი სტანდარტის უზრუნველყოფა, სანდოობის უზრუნველყოფა და რა თქმა უნდა იმ სამართლიანობისა და ხარისხიანობის უზრუნველყოფა, რაც საგამოცდო პროცესთან არის დაკავშირებული. საქართველოს ყველა რეგიონში სულ-მცირე ერთი საგამოცდო ცენტრი მაინც ფუნქციონირებდა. ამავდროულად უკვე დაწყებული არის იმ ნაწერების გასწორება, რომელიც პირველ რიგში ქართულ ენასა და ლიტერატურას ეხება, თუმცა სხვა საგამოცდო საკითხებიც გადაგზავნილი არის გამსწორებლებთან. ერთიანი ეროვნული გამოცდები 3 ივლისს დაიწყო და რეგისტრაცია სულ 80,000-მდე აპლიკანტმა გაიარა. ეს იყო კურიერი 6-ზე დღის ყველა ამბავი ცლად შეგიძლიათ ნახოთ რუსთავი ორიჯიზე მე ხვალამდე გემშვიდობებით.